საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს გამჭვირვალე პოლიტიკა. რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ გამჭვირვალე პოლიტიკას. ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ მთავრობას. მოგესალმებით, მეგახლავართ მილა მოწონელიძე და წარმოგიდგენთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რადიო გადაცემას გამჭვირვალე პოლიტიკა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სამოქალაქო მოძრაობას ანტიდასალური კამპანიის წინააღმდეგ ძალა ევროპაშიას შესახებ. აღნიშნული კამპანია დაიწყო კოალიცია ევროატლანტიკური საქართველოსთვის, ამ კოალიციაში გაერთიანებულმა ორგანიზაციებმა და მიზნად ისახავს შემდეგს, რომ საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური მისწრაფებების მხარდაჭერა სამოქალაქო აქტივობების, საინფორმაციო კამპანიების, მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდისა და ანტიდასალური დეზინფორმაციის შეფერხების გზით. პირველ ეტაპზე მოძრაობა მისნად ისახავს დასავლეთ საქართველოს მოსახლეობაში ასოცირების შეთანხმების, ვიზა ლიბერალიზაციის, სამოქმედო გეგმის ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შეთანხმებისა და ადამიანის უფლებების შესახებ საინფორმაციო კამპანიის წარმოებას. კონკრეტულად ამ კამპანიაში მონაწილე ორგანიზაციების წარმომადგენლები დადიან რეგიონებში და ავრცელებენ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რატომ არის ძალა ევროპაში, რატომ ვირჩევთ ჩვენ ევროპას, რა დადებითი მხარი აქვს ამ ყველაფერს და უშუალოდ ჩვენს მოსაზრებებს ვაცნობთ ადგილზე მოსახლეობას. ასევე ვისმენთ მას მოსაზრებებსა და პრობლემებს და შესაბამისად ვცდილობთ, რომ გავცეთ მათ კითხვებს პასუხები, ვინაიდან ვთვლით, რომ აღნიშნული კუთხით მუშაობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან სწორედ ანტიდასალური კამპანიის წინააღმდეგ ვიბრძვით ამ გზით და მიგვაჩნია, რომ უფრო მეტად უნდა იყოს მოსახლეობა ინფორმირებული იმ პროექტების და გზების შესახებ, რასაც ჩვენ ვიღებთ და ვანხორციელებთ. აღნიშნული კამპანია, როგორც აღვნიშნე, კოალიცია ევროატლანტიკური საქართველოსთვის, ამ კოალიციაში გაერთიანებული ორგანიზაციების მეშვეობით ხორციელდება, ასევე ჩვენ ვირჩევთ ევროპასა და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანხორციელებს და აღმოსავლეთ-დასავლეთის მართვის ინსტიტუტის პროექტის ფარგლებში ხორციელდება აღნიშნული კამპანია. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ არასამთავრობო ორგანიზაცია ევროპა ჩვენი სახლიას გამგეობის წევრი მერაბ ბარათაშვილი. მოგესალმებით ბატონო მერაბ, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. თქვენს პირველი შეხვედრა აღნიშნული კამპანიის ფარგლებში უკვე მოეწყო ქუთაისში და ქუთაისის მიმდებარედ არსებულ სოფლებში. კონკრეტულად 15 და 16 ივნისს ჩვენ გვყავდა სტუმრად ჩვენი ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური, ასევე საქართველოს ატლანტიკური საბჭოს წარმომადგენელი ბათო ქუთელია, სამოქალაქო განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი ზვია დევდარიანი, მედია განვითარების ფონდიდან ქალბატონი თამარ კინწურაშვილი, ასევე 15 ივნისს დაგეგმილი შეხვედრა მოიცავდა შემდეგს განათლების სამინისტროს წარმომადგენელი ბატონი კახა ხანდოლიშვილი შემოუერთდა ჩვენს აღნიშნულ კამპანიას, როდესაც ჩვენ ხვდებოდით სტუდენტებს უნივერსიტეტში და თქვენს აქტიურად იყავით აღნიშნულ შეხვედრებში ჩართული. გადმოვალ პირველი კითხვით. იზიარებთ, რა თქმა უნდა, რადგან ესე გვეხმარებოდით როგორც ორგანიზაციულ საკითხებში, ასევე ჩართული ხართ აღნიშნულ კამპანიაში. თქვენი აზრით არის ძალა ევროპაში არა? ცოტა გაგავოცეთ, სამწუხაროდ ძალა სხვაგანაც არის, მაგრამ პოზიტიური ძალა, ის ნამდვილი ძალა, რომელსაც ჩვენ უნდა ვისარგებლოთ, რომელიც ჩვენი მხრიდანაც უნდა გავაძლიეროთ და ის ძალა, რომელიც ნამდვილად ჩვენ ქვეყანას წაადგება და გაიყვანს იმ გზაგასაყარზე, რომელიც ჩვენ საუკუნეების მანძილზე გვინდოდა და განათლებოდა, ნამდვილად ეს ძალა ევროპაშია. თორე სხვა ძალებიც არის, ცოტა ბნელი, ცოტა მოუწესრიგებელი, მეტნაკლებად უხეში, მაგრამ ჩვენ ყოველთვის დაგვიფაროს ამ ძალებიდან ნელ-ნელა დეზინტეგრაცია უნდა გავაკეთოთ და მხოლოდ ის პოზიტიური ძალა ევროპაშია. ნამდვილად მადლობა. ანტიდასალური კამპანიის წინააღმდეგ არის სწორედ ეს კამპანია, რომელიც ჩვენ დავიწყეთ მიმართული. ანტიდასალური კამპანიაში ჩართული არიან როგორც მედია ორგანიზაციები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები. ისინი ამ ყველაფერს რაღაც სხვადასხვა კუთხით აკეთებენ. თქვენ თუ გაიხსენებთ რაიმე მაგალითს, რასაც წააწდით, თუნდაც თქვენი საქმიანობიდან გამომდინარე, უშუალოდ მანამდე ვისაუბრეთ სწორედ იმ მაგალითებზე, რაც
რასაც ვებძვით ჩვენ უკვე ამ კამპანიით. აი რა ხდებათ თქვენ ყოველდღიურ საქმიანობაში? ჩვენ და სამწუხაროდ ასამეფალითები ძალიან ბევრია, უხვია, ყოველდღიურია, რომელიერთი მოვიგვანოთ, მათ თავის ხარისხები აქვს, თავის ზემოქმედების თქვა სფეროები აქვს, გათვლილი აუდიტორიებია, ვიზე მუშაობენ, წესები აქვს, ტექნოლოგიები აქვს და მეთოდები, მაგალითად აი მე დღევანდელ მაგალითს მოგიყვანთ, აი სრულიად შემთხვევით სპეციალურად არ მიძებნია, სანამ თქვენთან მოვიდოდი, ორი ასეთი მაგალითი ნახე, მაგალითი პირველი, რომელიც თქვა აბსოლუტურად ცრიო ინფორმაციას აუცილებდა დიდი დეპრესიის დროს, თქვა ამერიკელები მის ნაცვლად შეერი ადამიანებისთვის მიეწოდებიათ ზე, როგორ ანადგილობდნენ მილიონობით ტონარზე, როგორ ნადგურდებოდა იმისათვის, რომ საზოგადოებას დაანახოთ, რომ ჯერეთი ვინ იცის დიდი დეპრესია, მაგრამ თუ იცის ვინმე რომ იყო ასეთი რამ, როდესაც 150 მილიონმა ადამიანმა ერთ დღეში დატოვა სამუშაო, თურმე ამას ისიც დაემატა, რომ ბრძის წარმოებელი კომპანიები ძეს ანადგურებდნენ. სინამდვილეში ეს ნამდვილად ასე არ იყო ერთდღიანი გაფიცვა და გადააღვარეს გაფუჭებული რძე, რომ ხელისუფლებისთვის მიანიშნებიათ, რომ გადასახადები დაეციათ, რომ ადამიანს შეძლებოდათ ამ პროდუქტის შესყიდა. მეორე მაგალითი დღევანდელი მაგალითად იგივე ლუგარის ცნობილი ლაბორატორია, რომელიც თვეში ერთხელ ან თვეში ორჯერ აუცილებლად მიდის მასზე ასეთი ნეგატიური ინფორმაციის გავრცელება. დღესაც გავცედა ეს ინფორმაცია, მოაქვთ მაგალითი რაღაც პარალელები ვიეტნამის ომიდან, რომ თქვა თუ რა კავშირი აქვს ამ ლაბორატორიას ვიეტნამის ომთან, ამ დროს ეს ლაბორატორია მუშაობს ევროპისა და ამერიკის საფინანსებით, აბსოლუტურად პოზიტიური საქმეებს აკეთებენ. ეს არის კვლევები, ბიოლოგიური კვლევები, ეს კვლევები სოფლის მეურნეობაში, იმიტომ რომ ბიოლოგია სოფლის მეურნეობად ასეთ დარგებმა პოლიტიკური საზღვრები არ იცის. და ეგ ტარდება კვლევები და ამ კვლევის შედეგებს სარგებლობენ, როგორც საყოველთაოდ თქვა სარგებელი მოაქვს ამ კვლევებს და მოაქვს კონკრეტული ჩვენთვის სარგებელი და ეს სარგებელი დასკვნების მიხედვით ეძლებათ შესაბამის ქართულ ინსტიტუტებს. ეხა კონკრეტულ მაგალითებზე ვთქვათ, ეს თქვენ თქვით როგორ რაც მაგალითად მე შემიძლია რამდენიმე მაგალითი მოვიყვანო, თუნდაც რას აკეთებს ევროკავშირი საქართველოსთვის. სხვადასხვა მიმართულებით, ვთქვათ, კულტურული მემკვიდრეობასთან დაკავშირებით 2010 წლიდან დღემდე ესეთი ეგრეთ წოდებული ინსტიტუციური დაძმობილების პროექტი არსებობს და აღნიშნული პროექტით 2 მილიონი ევრო არის გამოყოფილი, რომელიც მუზეუმების, შენობების, საცავების, სახელოსნოების დაგეგმარებას გულისხმობს. ასევე ზოგადად სამუზეუმო სტანდარტის შემოღებას. ამ მხრივ ასევე უცხოელი სპეციალისტები, ექსპერტები უზიარებენ ჩვენთან მომუშავე ჯგუფებს თავიანთ სამუშაო გამოცდილებას, ხდება გაცვლითი პროგრამები და ასე შემდგომ. სწორედ ესეთი პროექტის ფარგლებში ეს მხოლოდ რა თქვა კულტურული, ეს მხოლოდ ერთი პროექტია თქვა კულტურული მემკვიდრეობის საკითხებზე რომ ვისაუბროთ. განათლების დაფინანსების სფეროში 2005 წელს საქართველოს მიუერთა ბოლონიის პროცესს, რამაც აღნიშნული, რა მოგცა უნდა ჩაეტარებინათ რეფორმა, კონკრეტული სტანდარტები განისაზღვრა ამ რეფორმის ფარგლებში, თუ რას უნდა აკმაყოფილებდეს ჩვენი სისტემა, რომ შესაბამისად კრედიტების დაგროვების დროს გქონდეს თქვა ერთნაირი სისტემა და სტანდარტი. ასევე არსებობს უამრავი გაცვლითი პროგრამა სტუდენტებისთვის, მაგალითად მოვიყვან Erasmus+, რომელიც საკმაოდ ვრცელი და დიდი პროგრამა 2014-დან 2020 წლებში უნდა განხორციელდეს და ეს 7 წლიანი ბიუჯეტი 14 მილიარდი ევროთი განისაზღვრა, საკმაოდ დიდი თანხა. ავიღოთ ასევე სკოლების ან განათლების სისტემაში სკოლების რეაბილიტაციასთვის ამ სპეციალური პროგრამა არსებობდა, რომელიც თბილისის 25-მდე საჯარო სკოლის რეკონსტრუქცია და აღდგენით სამუშაოებს შეეხებოდა. გვაქვს ესეთი ბევრი მაგალითი, მაგალითად 13 ივნისს, როდესაც ტრაგედია მოხდა თბილისში, ევროკავშირმა საქართველოსთვის 1 მილიონი ევრო გამოყო, რომ შედეგები გამოესწორებინა. სწორედ ეს მაგალითები არის კარგი მაგალითები, რითაც ჩვენ უნდა შევუცვალოთ საზოგადოებას დამოკიდებულებები, სტერეოტიპები და ასე შემდგომ. თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენ კი ბატონო არასამთავრობო ორგანიზაციები გაერთიანდნენ და აქვთ კონკრეტული მიზანი, რომ ჩაატარონ მსგავსი კამპანია. სახელმწიფო რამდენად მუშაობს სრულყოფილად ამ მხრივ და რამდენად იყენებს რადგან ესენი არიან ამ მოლაპარაკებების მონაწილენი, ისინი აფორმებენ რეალურად ხელშეკრულებებს, შეთანხმებებს, ან თვითონ არიან ამ ყველაფრის ნახვალები და განმახორციელებები. რატომ არ იყენებს კარგად პროპაგანდის მხრივ თქვენი აზრით და არის თუ არა სრულყოფილად გამოყენებული, თუნდაც ეს მაგალითები რომ მივაწოდეთ საზოგადოებას. სამწუხაროდ რატომ ეს ისეთი რიტორიკული შეკითხვა, მაგრამ მე გეტყვით, რომ სახელმწიფო სხვადასხვა ინტერესები უფრო შეიმჩნევა ანტიდასავლურ პროპაგანდაში, ვიდრე მის ხარდაჭერაში, ანუ მის საწინააღმდეგო ღონისძიების გადარებაში. მაინც გულისხმობ. არა, რას გულისხმობ და პირდაპირ გულისხმობ. თუნდაც მარტივ მაგალითად, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, მე დავუმატე
ვიმატებდი მას კონკრეტულად ჩვენ გარშემო ძალიან ახლოს სინამდვილეში. კი, ეს მოკლე მაგალითია, რამდენიმე სფერო მოვიცე. აუდიტორიას უგავითვალე გელათი მაგალითად, ხო? დღესაც აი ბილბორდი ვისი მეშვეობით ხორციელდება, აღდგენეს ბილბორდი ხანდახან მიმალავენ, მაგრამ თქვა ნაწილი საზოგადოების ზედმიწევი მონდომები ისევ სასაშინო ადგილზე გადმოდის ეს ბილბორდი, მე ახლა და ისევ თქვა მიმალულია ხან ჭრილში, ხან საერთოდ გადატანილი გვერდზე. გიორგობა ორი თვის წინათ იყო და გიორგობას გოგში ხო კარგდებლის ტაძარი, მებეთელა ტაძარი ევროკავშირის დაფინანსებით ხორციელდება, ხო? თქვა რა ინტერესი უნდა კონდეს ევროკავშირს, თქვა შენი გიორგობის ტრადიციის. ანუ იზიარებს სწორედ იმ ღირებულებას, საერთოდ გვაქვს ღირებულება. იგივე მაგალითად ხელნაწერთა ინსტიტუტში ალბათ თუ რამე სიმდიდრე გაგვაჩნია ჩვენი უძველესი ხელნაწერებია, მისი ელექტრონული ვერსიები, მისი შენახვის თანამედროვე წესით, გადატანაში, აღდგენაში, შენახვაში ევროკავშირის დაფინანსებით ძალიან მაღალი თანხები მოხმარდა. რაც შეეხება თქვა რომ ჩვენ რა სკეპტიციზმი მოგიყვანთ, თქვა იგივე ქუთაისის მაგალითები. ხო, სოფლიო ჩემპიონატ ჩადარდა რაგბიში. თქვენ შეიძლება იფიქროთ რა კავშირშია, ახლა თქვა ანტიდასავლური პროპაგანდა. ხო, მე გეტყვით, არ ვიცი, ახლა ვიღაცამ გვიპასუხოს, ჩვენ გვიპასუხეს, რომ წვიმები იყო და გზა ვერ გააკეთეს, სულ 320 მეტრი გზა იყო გასაკეთებელი, ხო? და გითხეს, რომ თურმე წვიმა ყოფილა. 5 წლის წინათ დაგეგმილი ღონისძიება იყო. ამას ძალიან უთამოყარა ქვეყანაშიც კი სტადიონებზე უთამოყარეს მე არ გულისხმობ ღირსებით უთამოყარეს. არის სიღარიბის თვალსაზრისით ვამბობ, იმ ძირითად სტადიონზე თქვა ან დარბაზში სადაც ასე ტიპის ღონისძიებები ტარდება, მისასვლელებს ყველგან აკეთებენ. იყო უამრავი სტუმარი ქალაქში ჩამოსული, ჩემზე კარგად იცით მოგესწრება და დავასახებ მათ რაოდენობას ვინმე არ მომედავოს, მაგრამ 1000-ს სილდებოდა და ის წარმოიდგინეთ, მიდი სტადიონზე ქვია სოფლიო ჩემპიონატი 3000 წელია ქუთაისის სოფლიო ჩემპიონატი ჯერ არაფერს ჩატარებული და ალბათ კიდე 3000 წელი სავარაუდოდ შეიძლება არ ჩატარდეს და მისასვლელი გზა რა მდგომარეობაში იყო თითოეული ჩვენთაგანმა ვიცით, ხო? მეტანხმებით, ხო, ამ დროს აი წარმოიდგინეთ, იქ უნდა ყველა მონდომება უნდა გაკეთებულიყო, რა თქმა უნდა, არავის თვალში ნაცარი არ უნდა შევაყაროთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის გზები და ის მისასვლელები უნდა მოწესრიგდეს. იქ არის პატარა ბილბორდი, სულ გაზომილი მაქვს, გეტყვით და ახლაც აწერია, თქვა ახალი ხორცი, 10 ლარი როგორც ეს ბილბორდი ხელით დაწერილი, სამჯერ დიდი. იმ დღეებშიც იყო გამოფენილი წისქვილის ბილბორდი, იმაზე დიდი და პატარა მოკრძალებული ბილბორდზე იყო, რა ხდება რა სოფლიო ჩემპიონატი. ცხადია შეიძლება რაღაც ირიბი მაგალითი იყოს, არაფრის ქველი, მაგრამ მე ძალიან საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ ვიღაცას ამის გაკეთება არ უნდოდა და მითო არ გაკეთა. სწორედ ირიბი მაგალითებით ხდება, სწორედ არის რა იცი, ასეთი ტიპის ირიბი მაგალითებს ვიტო რა არის, იცით მე გეტყვით, ხო ჩამოვიდა 5000 სტუმარი იყო, ხო თანაც ამას ძალიან სერიოზული პროპაგანდა ჭირდებოდა, არ გაწეულა სერიოზული პროპაგანდა. კარგი, გზის დაგებაში წვიმამ შეგვიშალა ხელ და რომ სოფლიო ჩემპიონატი ტარდებოდა რაგბიში, ამის თქმას საჯაროდ ხმამაღლა შესაბამისად რა უნდოდა, ხო? კი ბატონო, ხო, აი იგივე დროშის მაგალითი გადაღებულად, ხო, ნუ თქვა რა არის, ხო, ეს იგივე თქვა რა არის, ბევრი რამ იყო, შუქი წავიდა სტადიონზე თბილისში და ბევრი რაღაც ისეთი, ხო? ანუ რა არის მაგალითად მოგიგეტყვით, ხო? შეიძლება რაგბი ბევრს არ უყვარს, მაგრამ ამ დროს ეს რაგს ხო არა აქვს პირდაპირ სპორტული ღონისძიების დანიშნულება. ჩვენ ხო ჩვენი ახალგაზრდები გაიგებდნენ სად იყო იტალიასა და ბელგიასა და ის ქვეყნები, რომელიც ჩამოვიდნენ შემშეჯიბრებაზე და რაღაცით დაინტერესები, რაღაც ახალცოდნას მიიღებდნენ. თქვენ მოიყვანეთ მაგალითად, ხო? აკაკი წერეთლის უნივერსიტეტში 12 ევროპის 12 უნივერსიტეტი განსხვავებული პროგრამა. ამას ხო იმ ევროპის იმ უნივერსიტეტის ხარდაჭერებით კეთდება და იქაური ხელისუფლების დაფინანსებით. მე ვიცნობ ძალიან კონკრეტულ ადამიანებს, რომლებიც არ გამოირჩევენ, ზოგი ერთწლიანი პროგრამით იყო, ზოგი 6-წლიანი პროგრამით იყო ევროპაში, იქიდან დაფინანსებას ღებულობენ და დაბრუნდნენ უკან საკმაოდ ახალი ცოდნებით, ახალი ხედვებით, ახალი ფასეულობებით. ყველას არ ვიცნობ, მაგრამ ვისაც ქონდა შეხვედრა, შემიძლია ძალიან სწორედ აქეთკენ იყო ჩემი კითხვაც მიმართული. რეალურად ჩვენ კი ანუ არასამთავრობო ორგანიზაციები გავერთიანდით და ვაკეთებთ ამას. ანუ საკმაოდ ბევრი გვაქვს მაგალითები, რაც შეიძლება გამოყენებული იქნას კარგად პროპაგანდის კუთხით. სახელმწიფოს ჩართულობა არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა და აი რა უნდა გააკეთოს თქვენი აზრით? მე გეტყვით რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ. ჯერ სახელმწიფო ძალიან ზოგადი ცნება, სახელმწიფო საკუთარი ინსტიტუციები ხო, მაგრამ ქუთაისში სახელმწიფომ, ანუ ქუთაისის ხელისუფლება ძალიან წარმატებით განახორციელა რიაზონოვის ფილმების, თქვა, კვირეული გახსნა და იყო აჟიტირებულად ჩატარდა და რატომღაც მოხერხდა ამ კვირეულის ძალიან კარგად პროპაგანდა და გაშუქება, ძალიან სერიოზულად გაშუქება. კონკრეტულად მე რიაზონოვის წინააღმდეგი არაფერი არ მაქვს, მაგრამ მე უფრო უპრიანი მიმაჩნია, ძალიან კონკრეტულად მიმაჩნია, რომ რა დასავლურ ფასეულებებზე ამდენი ენერგია, ამდენი ძალის ხება იხარჯება, იმიტომ რუსეთის მიერ ჩვენზე დახარჯული ძალამ რა შედეგები მოგვიტანა და რა დღეში ვარ ჩვენ, მე მგონი საკამათო არ უნდა იყოს და ძალიან ცოტა ინფორმაცია გვეძლება იმაზე, თუ თქვა ევროპა ჩვენ ფულს გვახარჯავს, ის ადამიანი
ადამიანები აბსოლუტურად კონკრეტულ ფულს ხარჯავენ და ფული ზედმეტი არსად არ არის და ისინი ხوار მოვლენ და ხوار დაიწყებენ მე თქვენ ფული დაგახარჯეთ ამას ხო ვიღაცა უნდა ამბობდეს და ის უნდა ამბობდეს ვისი მეშვეობითაც ეს ფული ხარჯება მე მაგალითად მაგალითს მოგიყვან ძალიან აი თქვენ ხო ამბობთ ხელისუფლებას ხო ხელისუფლება და თქვენ ძალიან თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციების დარეგისტრირება საქართველოში ძალიან ელემენტარული რამ უნდა ხო და არასამთავრობოები არ ნიშნავს რომ არიან ანტიდასავლური არასამთავრობოები და პროდასავლური არასამთავრობოები ხო მედიაც არასამთავრობოები აი გუშინ ჭყოიძემ და ბატონმა ყოფილმა დეპუტატმა ნიჭიაურმა ღიად განაცხადეს რომ ჩვენ ნატო არ გვინდა ხელმოწერებს აგროვენ და პუტინს მიმართავენ იმისათვის ვიზო რეჟიმი გაუქმდეს და ნუ ალბათ სავარაუდოდ ის წერილი ჩვენ ვარაუდის წერილია თქვა ჟურნალისტებმა სადღაიდან გაიგეს იმ წერილის რაღაც ზოგადად შინაარსი და დარწმუნებული ვარ იმ წერილში კიდევ მეტი საშინელებებიც იქნება პუტინის მიმართ მოთხოვნებში ხო თუ ის არ წერია რომ გუბერნატორად გვაღიარონ და თქვა ქვეყნის ნაწილად გვაღიარონ კიდე არა უშავს მაგრამ რომ ნატო არ გვინდეს ხო ღია დეკლარირება და ეს არავის არ გაუპროტესტებია მე არავის ამის საწინააღმდეგო რაღაც გამოცვლითაც არავინ არ შეწუხებულა და მეჭიაურეს ხელისუფლების ნაწილი იყო გუშინ წინ ხო და ის ხელისუფლები და დღესაც არ არის შორს აი მაგალითად სტალინის სურათი იყო ბაგრატის ტაძარზე გამოფენილი ხო ეს არ ხდებოდა სადღაც ირეალურ გარემოში კონკრეტულ გარემოში ხდებოდა კონკრეტულ სივრცეში და კონკრეტულ დროში აი ძალიან ცოტა ხნის წინათ ხო სანამ ჩვენ არ ჩავერიათ ამაზე ერთი ამბავი არ ატყდა ის სტალინის სურათი იქიდო ახლა მე შეიძლება მკითხოს აუდიტორიაში ვიღაცა თქვა კაი მსმენელმა ახლა მკითხოს რა კავშირია ანტიდასავლურ პროპაგანდასთან სტალინი მე დარწმუნე თქვენ ხო ჩვენ ძალიან კარგად ვიცით საშუალოდ რამდენი ტურისტი ადის თქვა ბაგრატის ტაძარზე თქვა ისეთი კარგ ამინში ხო რამდენი ადის შეიძლება ციფრით დავასახელო ამ ტურისტების 80% არის გარე ტურისტი ან ქალაქში ჩამოსული ტურისტი მოდი ჩვენ ნახოთ ქართველი ახალგაზრდა შევა და სტალინის სურათს ნახავთ ბაგრატის ტაძარში ჩვენთვის ალბათ ბაგრატის ტაძარზე ახლა ბევრს აღარაფერს გელაპარაკებით რა შტაბისება დარჩება მას ხო და ახლა ნახოთ ჰოლანდიელი ჩავიდა ბელგიელი პოლონელი თქვა უკრაინელი შევიდა და ბაგრატის ტაძარი იცის ჩვენთვის აფასეულობა მართლმადიდებლობა ამის ეს მალე იგებენ ჩვენი ტურისტები აქ რო ჩამოდიან და იქ სადაც სათაყვანებელი ჩვენთვის საპატიო ცხადია ბუნებრივი და მართლმადიდებლური რელიგიის ძალიან საკულტო დაწესებულებაში დებს სტალინის სურათი ხო აქედან ხო არ კეთდება სასიკეთო დასკვნები ჩვენი საზოგადოებისთვის და ამას ხო რაღაც მიზნებია ხო შეიძლება ჩვენ ვივარაუდოთ რა მიზნებია მაგრამ ეს მიზნები ძალიან ზედაპირზე და ძალიან ცხადია ხო ეს მიზნები ხო რაღაც მოგონილი სივრციდან ხო არ მოგონდეს ბატონ მერაბ თქვენ ჩვენ ერთად სტუმრებთან ერთად მე ერთად ვიმყოფებოდით მოსახლეობასთან შეხვედრებზე სხვადასხვა სოფლებში 16 ივნისს ცალსახად იქ მყოფმა აუდიტორიამ აჩვენა ის რომ პროდასავლური ინფორმაცია ნაკლებად მიდის ხალხამდე ეს გამოკვეთილად გამოჩნდა ძირითადად რამდენიმე კითხვას და ისე ჩვენ რამდენად გვეხება თუნდაც ვიზა ლიბერალიზაცია ჩვენ მაინც ვერ ვიყენებთ ჩვენი სოციალური პირობებიდან გამომდინარე უნდა ითქვას და ის ამეთანხმებით თუ არა თქვენ საზრათსაც მოვისმენ ჩვენ რომ ამბობთ ევროკავშირში ინტეგრაცია გვჭირდება ნატოში ინტეგრაცია ასე რომ ჩვენ გვესმის რომ მოსახლეობას აქვს სრული სოციალური პირობები მაგრამ ის რომ ეს პირობები გაუმჯობესდეს სწორედ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს განხორციელებული პროექტები ის რომ გვინდა ევროპა სწორედ ამას გულისხმობს რომ სოციალური პირობები იქნას გამოსწორებული მოსახლეობისთვის ჰქონდეს უკეთესი განათლება ჯანდაცვა სასამართლო სისტემა და ასე შემდგომ ჩვენ რატომ ვაკეთებთ რატომ ამბობთ ამას სწორედ იმიტომ რომ ეს გრძელვადიანი პერსპექტივები მაგრამ უშუალოდ როცა შემხებლობა გვაქვს მოსახლეობასთან ისინი ცალსახად გვისვავდნენ კითხვას რომ ჩვენ ამ სიკეთეს ვერ ვიყენებთ და სწორედ ეს იყო მაგალითი იმისა რომ პირდაპირ რომ ნაკლებად აქვთ ინფორმაცია სწორედ ამ მოდი ჯერ რა შეიძლება ინფორმაციას თქვენ გითხეთ ხელისუფლებაში შეიძლება საკამათო რამე გითხრათ ბევრი საკამათო თქვით ახლა ჩვენ ბუნებრივია ჩვენ სვენელი ხალხს ამას აზრი გაუშვას ეცნებოდები მაგრამ მე მიმაში მე ძალიან გულწრფელად და ყოველგვარ ჩასაფრების გარეშე ვამბობ იმას რასაც ვამბობ ხო რაც შეეხება თქვა პირველ რიგში ინფორმაციას მოდი ჩავთოთ ჩვენ საკაბელო არხები ხო თქვა მათზე არის რამდენიმე ათეული ტელეარხი ამ ტელეარხებს 80% რუსულია თქვენ რატო გიგვით რატო უნდა გაიგოს ახლა მსმენელმა რა ხდება ევროპა რატიფიციით გვეხმარება როდესაც ძირითადი არხების 80% არის რუსული რომელიც არის სერიალები იქ იუმორისტული გადაცემები ყველა არის პროპაგანდისტული ისინი არც ერთი შემთხვევითი გადაცემა არ არის ხო პირველი ეს პირველი მეორე დარჩენილი ქართული გადაცემების კიდე ნაწილი და დიდი ნაწილი ისიც პროპაგანდისტული და მაინდა-მაინც დასავლურ სასარგებლოდ ეს პროპაგანდა არ არის ახლა ტელეკომპანია ობიექტივი ხო მაგალითად რომელსაც შეიძლება მაღალი რეიტინგი არ აქვს მას აუდიტორია ყავს ეს აუდიტორია თან Facebook webზე გადმოდის და Facebook webზე აუდიტორიის გაზომა ცოტა კი ბატონო იქ ლინკებით კი დათვალია მაგრამ ზოგადად რამდენი მაყურებელი სვენელი ყავს და რამდენი მომხმარებელი ყავს და რამდენი მკითხველი ყავს ამის დათვლა ცოტა ჭირს ამიტომ მათი ხედვა რომ ნაკლები ინფორმაცია აქვს ეს არ არის ძალიან გასაკვირი რაც შეეხება იმას რომ ნაკლებად სარგებლობენ მოდი ასე ვთქვათ
რა ეს მათგან მოდიოდა ეს მაგრამ უკვე რაც თქვა უიზო მიმოსვლა დაიწყო ამ მოკლე პერიოდში 10 ჯერ მეტმა ქართველმა ისარგებლა ევროპაში წასვლა წამოსვლით ანუ ისარგებლა ამ საკითხით ვიდრე მანამდე ვიდეო ისეთებით რომ გვეუბნებოდნენ რომ ჩვენ ვერ ვიყენებთ ამას ჩვენი სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე სოციალური მდგომარეობიდან მე იმ ადამიანებს ვიცნობ ახლა რა არის იცით მოდი მე ძალიან კონკრეტულად ვიცნობ და ბევრი მათგანის იქა ისეთი არც თუ ისეთი სოციალური მდგომარეობა იყო ახლა თქვა მე უკვე უიზო მიმოსვლა უკვე 2 თვეა ხო თუ 3 თვეა როგორ და მე ჯერ არ მისარგებლია მე და ევროპაში წასვლა მაგრამ ეს სულ არ ნიშნავს რომ მე თქვა ვიკამათო იმას მაქვს ამის სოციალური მდგომარეობა თუ არ მაქვს ეს პირები სიკეთეები აუცილებლად კონკრეტულად თითოეულ ჩვენთაგანმა მოვა მითო კიდე გეუბნებით 30000 ადამიანმა ისარგებლა ეს 70000 ემეს 80% პირველად წავიდა ევროპაში ესე ვიღაცა მისარგებლა ამ სიკეთებით მანამდე რატო არ სარგებლებდა იმიტომ რომ ეს სავიზო მიმოსვლა უქმნიდა სერიოზულ ბარიერებს რაც შეეხება მეორე ამ ჩვენი აუდიტორიების ნაწილის შვილების სწავლობენ ევროპაში მე ვიცი მაგრამ არ მეკამათ ერთაზრზე ვართ ანუ ეს გზელვადია ესე არ არის ყველასთვის არის რა თქმა უნდა როდესაც შენ ევროპაში გამგზავრებენ იქ სტიპენდიას გიხდიან სწავლების ხელს გიხდიან პირობებს გაძლევენ საბინაო პირობებს კვების პირობებს გიქნიან ეს ხო მათთან მისული შეკეთებია და რაც შეეხება იყო ყველაზე ძირითადი საზღვარი მოდის დავა კონკრეტულად რომ ისინი ვერ ახერხებენ თავიანთი საკუთარი პროდუქტის ქვეყნის გარეთ გატანას აი ეს იყო ძირითადი საკუთარი მაგრამ ჩვენ მათ გახსოვთ ჩვენ იქ შეკითხები დავუსვით და აღმოვაჩინეთ რომ მათ სათანადო მოცულობები არ აქვს მე დაგისახელებთ კომპანიას სალდურის კომპანია ისინი ყავ მათთან და მე არ ვიცი ახლა დავასახელოთ ვარა თუმცა კარგი რამეს ვამბობ ცუც არ ვამბობ მაგრამ არ გამიბირაზდეს მინდა მათი დამფუძნებლები მათ აქვს გარედან შეგვეთები და ისინი ვერ უზრუნველყოფენ ამ შეგვეთებს ხოლოდ ორ მოხმარებელს ამ ჩეხებს და პოლონელებს აქვთ და აქვთ გაცილებით მეტი მოთხოვნილება პროდუქციაზე. ეს არის ჩვეული ტრივიალური პროდუქტი, კიტრი, პომიდორი, წვანილის ისახები, რაც იმერეთში მოდის, მაგრამ არ აქვს სათანადო მოცულობები. არ აქვს სათანადო მოცულობები. არა, ხარისხი აქვს. ხარისხი აქვს. მაგათი სტანდარტი აქვს აღებული, გლობალ გეფი აქვს აღებული, ჰერბიაზე ვამბობთ, ჰერბიაზე, მაგრამ ვერ უზრუნველყოფენ. ზოგადად ხარისხი არის ქვეყნის რომ თქვენ კონკრეტულ მაგალითს მოცულობები და მე მათ ვთხარი რომ წარმოიდგინეთ საშუალო ფერმერს, მოდი გლებს ვაროთ, არა გლებს არც ერთი ინდივიდუალური დოკუმენტი აწერია, სოფლად მაცხოვრებელ ადამიანს საშუალოდ აქ ჰექტარი ნახევარი მიწა. ჰექტარ ნახევარი მიწაზე ვერ მოიყვან ისეთ რამეს, რომ შენ ინდივიდუალურად ევროპის ბაზარზე გახვიდე, მაგრამ ისინი თუ მოახერხებენ კოოპერირებას, რაშიდაც უამრავი ფული დაიხარჯა, ევროპის ფული დაიხარჯა. ნამდვილად ესეც არის ერთ-ერთი დღესაც მიმდინარეობს ეს პროექტი, კოოპერირების თელ ინსტიტუცია შეიქმნა საქართველოში და ძალიან გრიბელი გრანტები გაიცა. ამ კოოპერატივებმა მოახერხეს ქვეყნის გარეთ პროდუქტის გატანა და დაგისახელებთ ბევრ მათგან შეიძლება კოოპერატივი დაგისახოს, შეიძლება პროდუქტები დაგისახოს. თაფლი ქორენიში ასეთი კოოპერატივი ქორენის სოფელში სადაც აბსოლუტურად არაფერი აღარ კეთდებოდა ორი კოოპერატივია დაარსებული ბატონ ლევანია ხმელიძე მისი დამფუძნებელი ქორენისიდან გვინო ჩამოსმული გვინო უკვე მოხდა ევროპის ბაზარზე თაფლი უკვე მოხდა ევროპის ბაზარზე სამეგრელოდან კივი ხონიდან ყველის ნაირსახეობები ეს უკვე ის კონკრეტული მაგალითებია ამას დრო უნდა და ამას უნდა მუშაობა ჩვენი მხრიდან ახლა ჩვენ თუ თქვა მარტო იმას დავჯერდით რომ ასოცირებას ხელშეკრულებას ხელი მოვაწერეთ და ვიზონიოსლა დაიწყო და ჩვენ თვითონ არაფერი არ გავაკეთეთ ძალიან კარგი მაგალითები იქნა ეხლა თქვენს მიერ გაზიარება და ჩვენ სამ ხერხს მიმართავთ ჩვენი ორგანიზაცია ამზადებს ვიდეო რგოლებს რომლებიც სოციალური ქსელი ზოგადად ინტერნეტის საშუალებით YouTube-ის საშუალებით შეუძლიათ ნახოს ჩვენს მსმენელს თუ დაინტერესებს კონკრეტული მაგალითებია სწორედ აღწერილი 2-3 წუთიანი ვიდეო რგოლებია, რომლებიც სწორედ კონკრეტული ადამიანების ისტორიებს ყვებიან, თუ როგორ წარმატებულად გადახორციელეს რაღაც პატარა საქმიანობიდან გაიზარდნენ და გავიდნენ ევროპის ბაზარზე. მაგალითად, ესეთი ყავდა თაობა ხალხში სუბსიდია, რომელსაც რაღაც პატარ მეურნეობა აქვს, ბაია აბულაძის შესახებაც გადავიღეთ. ეს კარგი მაგალითებია. ეს მაგაც მოგიბანთ კიდე. მე კახეთში გავხდი წინა კვირას, გავიარე 3დღიანი ტრენინგი და ავიღეთ ჰასპის სერტიფიკატი. მე ავიღე ჰასპის სერტიფიკატი, რაც ძალიან მახარებს. აუდიტორიაში იყო ზუსტად გეტყვით 37 მსმენელი, ამ 37 მსმენელიდან ორი ვიყავით აკადემიური წრებიდან. ყველა დანარჩენი იყო ფერმერი, ყველა დანარჩენი იყო ადამიანი, რომელიც კონკრეტულ ფერმერულ საქმიანობითაა დაკავებული პროდუქციის და მათმა ყველამ აიღო ასლის სერტიფიკატი. ეს იმას ნიშნავს, რომ და ეს უსასყიდლოდ ჩამოსული იყო ექსპერტი და სამდღიანი ძალიან ისეთი კარგი ტრენინგი, ისეთი, რასაც ინტელექტუალური რესურსის საკმაოდ კარგი ხარჯვა მოგვიწია ჩვენი მხრიდანაც და ისინი მხრიდანაც, ვინც ჩვენ ინფორმაციას გვაწვდიდა. და რატო ის იქნებოდა მის
მის სახლში, მის ქვეყანაში, მის უნივერსიტეტში ამ სერტიფიკატის აღება $3,000 უნდა. $3,000 უნდა და რატო იცით ეს ცოდნა რატო მეიტანეს იმ ადამიანებს რომ ეუბნებიან დაიწყეთ წარმოება უკვე აწარმოებთ და თანაწარმოებთ ამ წესების დაცვით უხარისხოს არსადან არავინ არ იყიდეს თქვენ გაქვთ სურვილი რამე უხარისხო შეიძინოთ რაღაც პროდუქტს რომ ვყიდულოთ ჩვენ ხო რაღაც ხერხებით ვცდილობთ მათი ხარისხის შემოწმებას და მათ ხერხებიდი არა კონკრეტული მეთოდიკა აქვს და ის მეთოდიკა რომ ჩვენთვის ბუნდოვანი არ იყოს გვასწავლიან ჩამოვიდნენ და გვასწავლიან ფერმერს არის ასეთი ორგანიზაცია მათმა ჩამოიყვანეს ექსპერტები ახლა ამ წუთში ექსპერტები მარტვინში არიან გრძის წარმოებელ საწარმოში არიან რომ იქ დანერგონ ჰასპის ეს საკვე პროდუქტის უსაფრთხოების შესაბამის სტანდარტები ძალიან კარგი ბატონო მე რა სხვა მიმართულებითაც თქვათ აი ეს პროპაგანდა რამდენად ანუ ანტიდასაუსკოლის ხარ ქვეყნის უსაფრთხოების მიმართულებით რამდენად არის საფრთხის შემცველი ანუ ამ კუთხით შეიძლება და საფრთხის შემცველია იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ ყოველი ახალი გამოკითხვა აკლებს ადამიანებს ჯგუფს ეს იმ ხალხის ჯგუფს აკლდება რაოდენობა ვისაც აქ ანტიდასავლური განწყობები ჩვენ რეფერენდუმი ჩავატარეთ თავის დროზე როდესაც მოსახლეობის 90%-მა თქვა რომ ჩვენ ნატოში შესვლა გვინდა და ჩვენ ევროპაში ინტეგრაცია გვინდა ჩვენ და სამწუხაროდ რა ვიცი ეს რამდენად შეიძლება ასე ღია ეთერით საჯარო თქვა ეს უკვე 90% ამას არ უშვებს ამას რა აკეთებს ამას ანტიდასავლური პროპაგანდა აკეთებს ისეთი უნებელი მაგალითები ხო აი მაგალითად თქვა Facebook გვერდზე დებს რაღაც სურათი თქვა გადაღებული რომ ვიღაცები თქვა როგორ ასახიჩრებენ კوامერს და იქ არის დაწერილი ძალიან კონკრეტულად ეს არის თქვა ამერიკული ჯარები რამაც აკეთებენ თქვა სირიაში ან რაღაცა ხო აბსოლუტურად ეს სურათი გადაღებულია სულ სხვაგან სხვა დროს სხვა პირობებში მაგრამ ეს ადამიანები ამათ ვიღაცამ ნახა არ გადაამოწმა თქვენ ძალიან კარგად იცით არის მითების დეტექტორი ჩვენ სერვერებიდან ვინმე თუ დაინტერესდება გულსა გუნარი რომ ეს ფოტოების პირველ წარმოშობის წყაროს მიაგნოს საძიებელი სისტემები აქვს ძალიან მარტივი არავით არის განსაკუთრებული პროგრამა საჭიროებს და აღმოაჩენთ რომ თქვა მაგრამ ამას მაყურებელი თანაც ის მაყურებელი რომელიც განწყობები უკვე აღარ არის დასავლეთის აღარ ინტერესდება და აღარ ჩაეძიება ამითებს იოლად ეგება და ასეთ მაგალითებს ძალიან მისი მსხვერპლი ხდება ასეთ გადაგდებული ანტიასებს მსხვერპლი ხდება და ეს განწყობები მე გადაადის ახალგაზრდები ერთმანეთს უკავშირდებიან სხვადასხვა თაობებს ერთმანეთთან კონტაქტი აქვს და აი თქვენ საზოგადოების სადღაც ქუჩაშიც გაიგონებთ ეს რა უქნიათ ეს რა ხდება ეს რა საშინელება აი მაგალითად და ეს ყოველდღიურად აი ძალიან სერიოზული ადამიანები მას ძალიან სერიოზულად აგიმტკიცებენ მაგალითად არის ინფორმაცია რომ ზეპირი აცელდება ზეპირა ძალიან საშინელებები ცელდება იმიტომ რომ ვიღაცას არ შეეკამათოს ვიდრე ამ კამათის დროს ბერჯერი გამომცემლება უკან დაიხია შეგვეშალა და როდესაც მათ მიმოწერით დაუდასტურეთ ეს ყველაფერი კალბი ინფორმაცია იყო მათ უკეთილინებას და აიღეს თავიანთი გვერდები და მაგრამ ზეპირ ნათქვამს გასუზავს სადღაც თქვა კი გავრცელებული ინფორმაცია რომელიც ლიბერტი ბანკის რიგებში გავრცელებული ინფორმაცია სადღაც საჯარო ადგილებში გავრცელებული ინფორმაცია ხო სწორედ იმ წრეებზე რომლებიც ორჭოფობს თუნდაც არ აქვს უფრო მყარი არგუმენტები გადაიხრება თუნდაც ესეთი მაგალითების სასარგებლოდ ამიტომ აქ ძალიან ბევრი მუშაობს საჭირო ასეთ ერთჯერად შეხვედრებით ჩვენ ამას ვერ მოვაგარებთ მაგრამ უნდა დავიწყოთ არა რა თქმა უნდა ეს საჭიროა განსაკუთრებით ეს საჭიროა ახალგაზრდებშიც განსაკუთრებით საჭიროა იმიტომ რომ twin თუ არა რომ ახალგაზრდას უნდა კონდეს ევროპული ფასეულობები და რომლიდანაც ჩვენ არასდროს შორს არ ვიყავით ხო ახლა გადის ის პატარა კლიპები რომლით ჩვენ ვანახეთ უკვე უსავიორზე გადის კლიპები ნახეთ ხო აი თქვა თავისუფლების დეკლარაციიდან ამონარიდი და იმავე დროს თურმე ქართველი სულ არ იცოდა თავისუფლების დეკლარაციაში ამერიკის დაფუძნებელი იმამები ასწერდნენ და თითქმის იგივე სიტყვებით იგივე ფასეულობებს ჩვენი თქვა ძალიან გონიერი და ძალიან ჭკვიანი წინაპრები თილია თქვა ჯავახიშვილი და სხვები იგივე ვაჟა და სხვები ეს მათი ფასეულობები იყო ევროპა არ არის ტერიტორიული ერთეული ევროპა არ არის მაინდა-მაინც თქვა რაღაც შემოსაზღვრული სივრცე ეს არის აზროვნების წესი ეს არის ყოფის წესი ეს არის ნეობა ეს არის მორალი და ჩვენ ამის ნაწილი მართლა ვიყავით და ეს ნაწილზე უკის შემოსაზღვრით კი არ ვიყავით ჩვენ ცხოვრების წესით ვიყავით და მთავარი და მნიშვნელოვანია რომ ნელ-ნელა მოახერხოთ და თუ ახალგაზრდებს ეს ფასეულობები არ იქნან აღჭურვილები და შესაბამის ინსტრუმენტებით ხო აი აზროვნების შესაბამის ინსტრუმენტებით მას ჩვენ ძალიან სავალალ დღეს ჩავიდებთ თავს კარგით მოდით ერთ კითხვას მოკლედ უპასუხოთ საუკაშევაჯამებთ აი კონსტიტუციაში კურსის განსაზღვრასთან დაკავშირებით ეს აუცილებელია ფიქრობთ მე საერთოდ ახლა თქვენ მკითხეთ ხელისუფლება დამჩნევთ ხელისუფლებას რომ არა მაინდა-მაინდა ხელისუფლება როცა ხელისუფლება ისინი ხო არა მესმის თქვენ კონკრეტულ მაგალითებით მაგრამ ის ცალსახად ამბობენ და განსაზღვრავენ და ბატონ დინარაძე გვიმტკიცებდა ეთერი
და რომ თქვა ეს არცეთ კონსტიტუციაში ჩაწერილი არა და მე გეტყვით ეს ჩაწერილია ლიტვის კონსტიტუციაში, ჩაწერილი ლატვიის კონსტიტუციაში, ჩაწერილი ჩეხეთის კონსტიტუციაში, მით უმეტეს მაგის კონსტიტუციაში სულ არ ჭირდება მაგის ჩაწერას, იმიტომ ისინი გეოგრაფიულადაც ევროპაში ცხოვრობენ და მათმა ჩაწერეს ბუნებრივია, ხომ და ვიცოდეთ თუ თქვა ჩვენ ვამბობთ იდეოლოგია რა არის? შენ გინდა რაღაც სიცეში მოხდეს, შენ გინდა რაღაც აზროვნების წესი გქონდეს და ამ აზროვნების წესს თუ გაურბიხარ და კონსტიტუციაში არ წენ, ეს მაგალითად ჩვენთვის ბევრი რამეზე მიმანიშნებელია. კი ბატონო. თუმცა გადამავლინაში მგონი ჩაიწერა ხო რამდენად. კი, ამიტომ არ ვიცი ახლა კენჭისყრების დროს რაღაც სხვა ვარიანტი შემოგთავაზეს და იმ შემოთავაზებული ვარიანტში რამდენად მოხდა ეს უკვე ვერ მოგახსენებთ არის თქოს ვერ გეტყვით. ჩვენ საბოლოოდ მადლობა რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი საინტერესო თემა და ამ ხრივ მუშაობას გავაგრძელებთ ამ აღნიშნული პროპაგანდის ფარგლებში ჩვენი ორგანიზაცია რა თქმა უნდა უკვე ჩართული კოალიციაში ჩართული ორგანიზაციებთან ერთად განაგრძობს სხვადასხვა რეგიონებში შეხვედრებს მოსახლეობასთან და ამ კონკრეტული მაგალითებით მივიტანოთ უფრო იმ ღირებულებების შესახებ ინფორმაცია მოსახლეობამდე რაც ზოგადად გვაერთიანებს ევროპასთან და საბოლოოდ კი ჩვენ თქვით რომ მარტო არასამთავრობო ორგანიზაცია არის ერთი გადადგმული ნაბიჯი მაგრამ ნაბიჯებისგან უკვე შედგება რაღაც მთლიანობა და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად აღნიშნულ კამპანიაში ასევე მადლობას მოგხსენებს მენოს რომ გვისმენდა და საბოლოოდ ვიტყვით რომ ძალა ევროპაშია ძალა ნამდვილად ევროპაშია დიდი მადლობა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს გამჭვირვალე პოლიტიკა. რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ გამჭვირვალე პოლიტიკას. ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ მთავრობას.